ასევე დღეს საზღვრებს გარეთ ჩვენი ქვეყნის თავისუფალი მომავლისთვის მებრძოლი თემოდადიანი უნდა გაგაცნოთ, რომელიც ამერიკელ და სხვადასხვა ქვეყნის მებრძოლებთან ერთად ავღანეთის მშვიდობიან მოსახლეობას ტალიბანისგან იცავდა, სადაც ერთ-ერთი დავალების დროს მოვლენები ტრაგიკულად განვითარდა და მან ორივე ფეხი დაკარგა სამწუხაროდ, თუმცა როგორც თავად ამბობს, მანამ ყველაფერს გაუძლო და უფრო მაგარიც გახდა, ხო და მაგარი ბიჭის, რეკორდსმენის და ორგზის მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონის შესახებ უფრო მეც ახლა მარიამ ჯოხაძის სიუჟეტიდან გავიგებთ. Ეს არის 2011 წელი, ვარ 19 წლის და მიდივარ ავღანეთის საერთაშორისო მისიაში, როგორც კაპრალი ესორის სერჟანტი. September 1, teroristul Madaj Kupeba, Al-Qaeda, Soplio Savacho Centris, Satam Brjenebze, Ierishi Mitana, Kuala Drois, Kuala Zemashta Burma, teroristul Ma Aktma, Atasobita Damiani Sitsots, Hlems Horbla, Sapasuhot, 7 octombers, George Bushma Talibans, Omega Mautschada, Da Afghanet Shishejra. Mizani Afganetis განთავისუფლება და Al-Qaeda-ს დასჯა იყო. Ამ მისიაში ამერიკელებთან ერთად სხვადასხვა ქვეყნის ჯარისკაცებიც იყვნენ ჩართულნი, მათ შორის ქართველებიც. 19 წლის თემო დადიანი ერთ-ერთია, ვინც ავღანელ მშვიდობიან მოსახლეობას ტალიბანისგან იცავდა. Ჩვენი ძირითადი დავალებები იყო მშვიდობიანი მოსახლეობის უსაფრთხოება, ასე რომ ვთქვათ, მშვიდობიანი მოქალაქეების დაცვა ტალიბური დაჯგუფებებიდან. 2011 წლის 3 აგვისტოს ბანაკში მიიღეს შეტყობინება, რომ მათ კონტროლირებად ტერიტორიაზე ტალიბანის რამდენიმე მეომარი გადაადგილდებოდა. კაპრალები დავალებაზე გავიდნენ, რამდენიმე ადგილი დაათვალიერეს. უკან დაბრუნებამდე მხოლოდ ერთი სახლის შემოწმება ჰქონდა დარჩენილი, თუმცა მოვლენები მოულოდნელად დრამატულად განვითარდა. პირველი სამხედრო შევიდა, მეორე სამხედრო შევიდა, მეორე მესამე სამხედრო ვიყავი, მე რომელიც უნდა შევსულიყავი და გადამეკეთა ეს გალავნის ზოლი და შესვლის დროს, კარგად მახსოვს, აი მარცხენა ფეხის გადადგმის დროს ზუსტად აფეთქდა ეს ხანაკეთილი ნაღმი, სავარაუდოდ იყო დისტანციური მართვის, რადგან ეს ორი სამხედრო ვინც შევიდა არ აფეთქებულა და უკვე მე ანუ რა გათვლით იყო ვერ ვიტყვი. Atalitva, მაგრამ აი უკვე ჩემი შესვლის დროს მოვიდა მოქმედებაში და აფეთქდა ეს ხელნაკეთი ნაღმი. Კონე ბარდამი კარგავს, კარგად მახსოვს ის აფეთქების მომენტიც, ქვები დავარდნის მომენტიც, პირველადი დახმარება რომ გამიწია ხეცურიამ, ესეც კარგად მახსოვს. ეს აფეთქების შემდეგ დაახლოებით 45 წუთში ალბათ მოვიდა ამერიკელების სამაშველო ჯგუფი, რის შემდეგაც გარკვეული მედიკამენტების საშუალებით მოხდა ჩემი გათიშვა. შემდეგ უკვე ალბათ 10 დღის მერე გავიგრძე უკვე გერმანიაში, ლანშტუნის სამხედრო ჰოსპიტალში ვიყავი. ორჯერ ვიფიქრე ამ დღეებზე და ამ მომენტებზე, რა თქმა უნდა, და ყოველთვის იმ დასკვნამდე მივიდივარ ბოლოში, რომ არაფერს არ შეცვლიდი. რა თქმა უნდა, მივიღე ძალიან დიდი ტრავმა და ძალიან დიდი დაზიანება, როგორც ფიზიკური, ასევე ფსიქოლოგიური, მაგრამ გაუძელი ამ ყველაფერს და უფრო მაგარი გახდი. Უფრო მაგარიც გახდა და არაერთხელ მოიპოვა ჩემპიონის ტიტულიც. თემო დადიანი აზიდვებში გინესის ორგზის რეკორდსმენია, ასევე ორგზის მსოფლიო და ევროპის ჩემპიონი პარამ კლავჩიჩი. 2020 წლის ამერიკის საზღვაო ქვეითების ტურნირზე 7 ოქრო, 1 ვერცხლი და 1 ბრინჯაოს მედალი დაიმსახურა. 2013 წელს ლოს-ანჯელესის ველო მარათონშიც გაიმარჯვა, ასევე არის ზამთრის პარაოლიმპიადის ორგზის ლიცენზიონისტი. Დღეს იმიტომ ღურით სისხლს, დღეს იმიტომ წირავს ჩვენი მეომრები თავს, რომ თავიანთ შვილებს არ მოუწიოთ იგივე ცხოვრების და იგივე გზის გავლა და ეს მე გავაკეთეს ჩემი ოჯახისთვის, ჩემი სამშობლოსთვის და დღესაც რომ მოხდეს იგივე ასე ვთქვათ მომენტის დადგმა, იგივე გზას ავირჩევდი და იგივე გზას გავივლი და ასე ვთქვათ. Შემართებას არასდროს კარგავს. ახლა თავად აღარ იბრძვის, თუმცა შეერა მშვიდობის იდეის და ყველა იმ ჯარისკაცის, რომლებიც სიცოცხლის ფასად საკუთარი სამშობლოს ღირსებას იცავენ.